თურქეთში გადახვალთ რაღაცა, შეგიძლია ამების გარეშეც იყიდო. ნუ ყველა ვარიანტში კომპლექტაში თვითონ კეისი შედის ყუთიც. ასე რომ თუ იყიდით, ჩათვალეთ, რომ აი ეს ამოდენა რაღაცა. მე გაჩვენებთ ეს როგორ ხდება. მჭიდები ჩავალაგე, მჭიდები ჩასადებელი გავლა. ძალიან იშვიათად რომ ესეთი რაღაცები მოყვეს ხოლმე პისტოლეტს, მაგრამ ნუ აი სასირმას მოყვება. აი ეს იყო რაც მინდოდა მეჩვენებინა თვითონ იარაღი აწყობილი აი ესეთი. პირველად ჩამივარდა სხვათა შორის ხელში ეს ფარანიც რო ქონდეს და სულ ყველაფერი ეგეთი იარაღი, აი ესეთი. და რა ვიცი, თუ ჭკუაში დაგიჯდათ შეგიძლიათ მიხვიდეთ, ხელში დაიჭიროთ თვითონ იმ მაღაზიაში. კაი ბიჭები არიან. რეკომენდაციას უწევ, რომ მიხვიდეთ და რაღაცა დაგეხმარებიან ყველანაირად, რჩევას მოგცემენ, თუ რამეში ვერ გაირკვევთ. ამითი გამოგემშვიდობებით, აი ამ მაგარი იარაღით ცარცხრა ქვია.